ბევრი ფიქრობს, რომ სკოლა მხოლოდ გაკვეთილები და წესებია, მაგრამ ჩემთვის მეათე სკოლა არის ადგილი, სადაც მომავალს ერთად ვქმნით. ყოველ დილით სკოლაში მოვდივარ ჩემს ძმასთან ერთად და ჩემთვის ეს სკოლა არის მეორე ოჯახი. მე ვარ მე-12 კლასელი და წელს ვამთავრებ სკოლას, რაც ჩემთვის არის თან საბედნიერო და თან სამწუხარო, იმიტომ რომ მივდივარ აქედან და ჩემს მასწავლებლებს ხშირად ვეღარ ვნახავ. გორის მეათე საჯარო სკოლა არსებობის 65 წლიანი ისტორიით. არაერთი წარმატებული ადამიანის პირველი საგანმანათლებლო სივრცე და გარემო, სადაც უპირველესი მოსწავლის ინტერესებია. მე თვითონ ეს სკოლა მაქვს დამთავრებული, ამიტომ ეს მეათე სკოლა ჩემთვის ძალიან მშობლიურია. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მოვბრუნდი მასწავლებლად და დღემდე აქავარ ამჯერად უკვე როგორც დირექტორი. ჩემი როგორც საგანმანათლებლო ლიდერის წარმატებად ვთვლი, რომ ღია ვარ სიახლეებისთვის და ყველა ინიციატივას ვცდილობ, რომ ხარი დაუჭირო. მოსწავლეების მხრიდან იქნება გაჟღერებული თუ მასწავლებლების მხრიდან. ჩემი ასე ვთქვათ სლოგანია სკოლა ბავშვებისაა. სკოლის სიყვარული სწორედ იმ პირველი ნაბიჯებიდან იწყება, რომლებსაც ბავშვები დაწყებით კლასებში დგამენ. ვერთვებით არაერთ საერთაშორისო ღონისძიებაში, ვეხმაურებით არაერთ საერთაშორისო თუ ეროვნულ დღესასწაულს, ასევე გასვლით გაკვეთილებს ძალიან დიდ დროს უთმობთ, რომლებიც იგეგმება თემატურად. ვცდილობთ ბავშვებს შევთავაზოთ თანამედროვე აქტივობები, რომლებშიც ისინი თავად იქნებიან მკვლევარები, მცდელები და თვითონ პროცესში ისწავლიან ნებისმიერ თემას. აქ ყველა პედაგოგი ზრუნავს იმაზე, რომ ცოდნის პირველი საფეხური თითოეული ბავშვისთვის საინტერესო თავგადასავლად იქცეს. ჩვენი სკოლის რესურს ოთახი არის სივრცე, სადაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები იღებენ ინდივიდუალურ დახმარებას. რესურს ოთახში არსებული მასალები და აქტივობები მორგებულია მოსწავლეების ინდივიდუალურ საჭიროებებსა და შესაძლებლობებზე, რაც სწავლების პროცესს უფრო ეფექტურსა და შედეგიანს ხდის. სკოლა აქტიურად თანამშრომლობს საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რათა მოსწავლეებმა ევროპული სტანდარტების განათლება მიიღონ. ინგლისური, ფრანგული და რუსული ენების გაძლიერებული სწავლება ბავშვებს გლობალური საგანმანათლებლო სივრცისკენ უხსნის გზას. მომწონს საქართველო, მიხარია რომ 2 წელი ვიცხოვრე აქ. ჩვენ ერთად გეგმავთ გაკვეთილებს, სახალისო აქტივობებს, ეს ძალიან საინტერესო პროცესი არის და ვფიქრობ, სამომავლოდაც გამოადგება ჩვენ მოსწავლეებს ამ მოხალისისგან მიღებული ცოდნა. ფრანგული უკვე შევიდა ისე რომ მეორე უცხოენად ითვლება. ჩვენ სკოლაში იყო ჩამოსული ელჩი, შევხვდით დიდი პატივისცემით, ასევე ფრანკოფონის უნივერსიტეტთან გვაქვს ურთიერთობა. საგაკვეთილო ცხრილის პარალელურად მეათე სკოლა თვითრეალიზაციის დიდ პლატფორმასაც წარმოადგენს. ეკოკლუბებიდან დაწყებული ტექნოლოგიური წრეებით დასრულებული აქაური სივრცეები ბავშვებს საკუთარი ინტერესების პრაქტიკაში გამოცდის საშუალებას აძლევს. ვცდილობთ განუვითაროთ სამოქალაქო პასუხისმგებლობა და სწორედ ამ მიზნით ვახორციელებთ გასვლით აქტივობებს მერიაში, სასამართლოში, საკრებულოში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი კი მიზნად ისახავს მათთვის პრაქტიკული უნარჩვევების განვითარებას. მოგვენი მწვანე დროშა, ეს არის საერთაშორისო ჯილდო გარემოს დაცვის ღონისძიებების წარმატებით განხორციელების შემდეგ. ერთი პროექტით შევიძინეთ საკერავი მანქანები, შეიქმნა ახალი კლუბი, ეკომოდის დიზაინერები, რომლებიც წარმატებით ახორციელებდნენ აი ზუსტად მეორადი ნარჩენებისგან ქმნიდნენ, კერავდნენ საჭირო ნივთებს. კონკურსის შედეგად გამარჯვებულმა მოსწავლეებმა მონაწილეობა მიიღეს მოლდოვის დედაქალაქ კიშინიოვში. ეს იყო საერთაშორისო კონფერენცია, სადაც ქართველებთან ერთად მონაწილეობას იღებდნენ პარტნიორი სკოლები მოლდოვიდან, უკრაინიდან და სასომხეთიდან. სკოლა მკვლევართა კლუბის ფარგლებში მოიგო შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის 12,000 ლარიანი გრანტი, რომელიც შეეხებოდა ბიფიდობაქტერიებს ცხოველთა კუჭ-ნაწლავში, მათ დადებით და უარყოფით როლს. ვაწარმოეთ არაერთი კვლევა, ვიყავით სოფლის მეურნეობის სურსათის უვნებლობის ლაბორატორიაში. პროექტის ფარგლებში ასევე ავაწყეთ STEM მოწყობილობა, რომელიც იკვლევდა საქონლის საცხოვრისში მავნე აირების მეთანისა და CO2-ის კონცენტრაციას. შევაგროვეთ მაკულატურა სკოლაში და
ამ მაკულატურის ჩაბარების შემდეგ ძალიან ბევრი საკითხავი წიგნი შევიძინეთ. პროექტორით შეგვიძლია ფილმების ჩვენება, ღონისძიებები ტარდება ბიბლიოთეკაში, აქტივობები ძალიან დიდი. ხელოვნური ინტელექტით ვაკეთებთ 1000-ნაირ აქტივობებს. ჩვენი სკოლა ჩართულია ითვინინგის პროექტში. ვუზიარებთ კოლეგებს ერთმანეთს, მოსწავლეებს ვაცნობთ ერთმანეთს და ხდება ცოდნის გაზიარება, როგორც მიიღება, ასევე გაზიარება. არიან ჩართულები ჩვენი მასწავლებლებიც, რომლებმაც მიიღეს მრავალი ხარისხი, როგორც ევროპული, ისე ეროვნული ხარისხები. აკადემიურ მიღწევებთან ერთად სკოლა დიდ რესურსს ფიზიკურ განათლებასა და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას უთმობს. გამართული ინფრასტრუქტურა და სპორტული სექციები მოსწავლეებს ხელს უწყობს მუდმივად აქტიურები და მოტივირებულები იყვნენ. ინვენტარი რა გჭირდება, ბადეები, ბურთები და სხვადასხვა კეგლები, რგოლები, ყველაფერი გვაქვს. შესაბამისად რომ გაკვეთილი ჩატარდეს სრულფასოვანი. ვარჯიშობენ კიდევაც უკვე ქალაქის ნაკრებში ყო ბავშვები, ბიჭები, გოგონები, კალათბურთშიც და ფრენბურთშიც ასევე. ჩვენთან შექმნილი პოზიტიური გარემო არის იმის წინაპირობა, რომ ჩვენი მოსწავლეები გაიკაფავენ გზას და გავლენ ცხოვრების ასპარეზზე. ამ კედლებში გატარებული წლები შრომის, ერთიანობის და ურთიერთპატივისცემის უდიდეს მატიანეს წერს. ისტორიას, რომლის ნაწილად ყოფნაც თითოეულ მოსწავლეში განსაკუთრებულ სიამაყეს ტოვებს. დარწმუნებული ვარ, რომ წინ კიდევ ბევრი საინტერესო დღე მელოდება. მე ვამაყობ, რომ მე 10 სკოლელი ვარ.